რა ასაკში იწყება სქესობრივი მომწიფება ბიჭებში, როგორ ვლინდება ის და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. სქესობრივი მომწიფება ბიჭებში იწყება 9-დან 14 წლამდე ასაკში და ის რამდენიმე წელი გრძელდება. ამ დროს სათესლე ჯირკვლები იწყებენ ტესტოსტერონის გამოყოფას, რაც განაპირობებს მთელ რიგ ცვლილებებს ორგანიზმში. 9-10 წლის ასაკიდან იზრდება სათესლე ჯირკვლები და სათესლე ჯირკვლების პარკის ფერიც იცვლება. ამ პერიოდში ბიჭები ძალიან სწრაფად იმატებენ სიმაღლეში. 11-13 წლის ასაკში იზრდება სასქესო ასო და ამ დროს ჩნდება თმიანი საფარველი სახეზე, ბოქვენზე, იღლიებში, იზრდება კუნთოვანი მასა და სხეული ნელ-ნელა იცვლის ფორმებს. 13-15 წლის ასაკში კიდევ უფრო მატულობს თმიანობა, იცვლება ხმა და ამ პერიოდში ბიჭებს ხშირად არასტაბილური ხმა აქვთ, მაღალი ტონალობიდან დაბალ ტონალობამდე. შესაძლოა მადის მომატებაც, უფლი იძენს სპეციფიურ სუნს და ანდროგენების ჭარბი რაოდენობის გამო შესაძლოა გაჩნდეს აკნე, ანუ გამონაყარი სახეზე. 15-18 წლის ასაკში უკვე ფორმირებულია სხეული და იკვეთება მამაკაცური აღნაგობა. სიმაღლეში სწრაფეს და მცირდება და თმები ყველგან სტაბილურად იზრდება. რას უნდა მივაქციოთ ბიჭებში ყურადღება სქესობრივი მომწიფების დროს? პირველი, თუ სათესლე ჯირკვლების განვითარება არ აღინიშნება 14 წლის ასაკამდე. თუ თმიანი საფარველი ზრდა არ აღინიშნება 15 წლამდე. თუ ბიჭი 15 წლისთვის არ იზრდება სიმაღლეში და თუ აღნიშნული ცვლილებების განვითარება დაიწყო 9 წლის ასაკამდე.